მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ბედნიერ მომავალზე. ყველას გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერი, წარმატებული, ჯანმრთელები. გაგვიმართლოს ბევრ ამაში, პირად საკითხებში, ფინანსურად, კარიერულად და ვნახოთ ერთი რა პასუხი ექნება ამ ყველაფერზე. აი ამ ულამაზეს ტაროს ჩვენთვის ნახოთ. ამოვარდა ერთი არკანი და საინტერესოა რა არკანი ამოვარდა. აი ნახეთ, ნახეთ რა არკანი ამოვარდა. აი ჩვენი ფიქრები. ჩვენი ფიქრები და ნერვიულობა, ემოციური მიდგომა რაღაცა საკითხის მიმართ, რომ რატომ ვარ ასე, რატომ ვარ ისე, რატომ არის ეს პრობლემა ჩემ თავს. Da, nu, rugur da gata, aici, da, sul picrop, tsuce. Ro, șelba, es mohtes, es asi arikneba, ise mohteba, da, se șemdec. Es cola per gaiulis. Rugurts, coșmarulis izmari. Rug da gues izmreba game, rug atendeba, drugavi uidzepta, turme es izmari opilao, ai ragat, ai se gaiulis e situația. A controlet tu ni picrebi. Gandemnet es negativuri picrebi. Ნახოთაბა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა, მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის, ვისაც ბედნიერება გინდათ, ვისაც გწყურიათ ბედნიერება სიხარული პირად საკითხებში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ნახოთ, თქვენი ბედნიერება, თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. ნახოთ, ტაროს გაშლა თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. 1 2 3 როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Ნახოთ, 1 2 3 2 ტუზი ამოვიდა. გამარჯვება. გამარჯვების სურვილი. ამასთან დაკავშირებით, იმდენად გინდათ რომ რაღაცაზე გაიმარჯვოთ, იმდენად გინდათ რომ ემოციური გარღვევა ჩანს. კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით, ნახეთ, თასების ტუზი ამოვიდა. თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები და აგრეთვე სამიანის თასები, სამყარო შეცემნა. Ურთიერთობასთან დაკავშირებით, ურთიერთობაში გაიმარჯვებთ თქვენ. Შეიძლება იყოს სამკუთხედიც. სამკუთხედი, ანუ თქვენი პარტნიორი, რომელიც აგირჩევთ თქვენ. რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეხლანდელი სიტუაცია ესე ჩანს. მოდით ნახოთ თქვენი პირადი საკითხები, ნახოთ როგორ ხედავთ თქვენს პარტნიორს, თქვენს მიმართ. თქვენს პარტნიორს როგორ ხედავთ თქვენს მიმართ? Am ადამიანს სერიოზულად უნდი ხართ. Ნახეთ, სერიოზულად უნდი ხართ და ფიქრობს როგორ რანერად მოიქცეს, რომ იყოს თქვენთან სულ. Აშკარად არსებობს რაღაცა ბარიერი, აშკარად არსებობს რაღაცა წინააღმდეგობა, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ადამიანი ასე ფიქრებში არ იქნებოდა. Რაღაცა ან ვიღაცა უშლის ხელს. Მოდით ნახოთ შევეკითხოთ, რა ან ვინ უშლის ხელს ამ პიროვნებას, რომ იყოს თქვენთან აი ესეთ ურთიერთობაში. ნახეთ, როგორი ურთიერთობა გქონთ. ბევრი ბარიერი არსებობს თქვენ შორის, ბევრი წინააღმდეგობა. Ამ წინააღმდეგობას თქვენ ორივე ძალიან ისე ყოჩაღად გადალახავთ. რატომ? იმიტომ რომ სურვილია. Სურვილია თქვენი ერთად ყოფნის. ეს არის სულიერი ფიზიკური ურთიერთობა, რომელსაც აქვს რაღაცა თავისი განვითარება. აქ ჩანს პირამიდა, რომელიც ვითარდება, ხო? პირამიდა. აი ესეთი განვითარებადი ურთიერთობა. Თავარანგელოზის ფარველობის ქვეშ იმყოფება თქვენი ურთიერთობა. Და მინდა გითხრათ, რომ აი ერთმანეთს უცვლით, აი თქვენს აზრებს, თქვენს განცდებს. ეს არის ძალიან მენტალური, როგორ გითხრათ, მენტალურ დონეზე ვითარდება თქვენი ურთიერთობა. Ვნახოთ შემდეგ. აქ ჩანს გამარჯვება, კი ბატონო. გამარჯვება, კონკრეტული პიროვნება ჩანს თქვენკენ. მოაბიჯებს ეს ადამიანი და ნახოთ მისი გრძნობა, საუბრობ პირად ურთიერთობაზე. მოაბიჯებს ეს ადამიანი თქვენკენ, თქვენკენ მოაბიჯებს, თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, ფინანსურად, ну რაღაცა ნორმალურად, ნორმალური მდგომარეობა ჩანს თქვენკენ, ფინანსური, მაგრამ მარტო ხართ. აი ეს პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ. იცით, იცნობთ ამ პიროვნებას უკვე? Tu არ იცნობთ, იქნება მომავლიდან. Აი ეს პიროვნება მოაბიჯებს თქვენკენ. Ელოდეთ ამის გამოჩენას. Თქვენ მოწყენილი ჩანხართ, ელოდებით ბედს.
Stai, chans kidevats beti. Aba vnakhot ampironebis. Ampironebas ugor miigebt tken. Nakhot. Tkveni tsarsulis gamotstileba chans ak zalyan iseti ara sasurveli, titkos gulis tkena. Titkos pirovneba, romelic iqo tkvens chorebashi, man giqalatat, orguloba gamoichina tkvens mimarta, gavida tkveni chorebidan. Ai ragatomgas tkveni tsarsulis amovida ekhla. Magram tkven chanxart ak rogorc damoukidebeli adamiani, damoukidebeli pirovneba, romelic sul vitardeba, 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 stavlobs, stavlobs, stavlobs. Mtlianat tkven gadaertvet karierase da mushaobaze da biznesse, rogor lamazi arganie nakhet da eskhart tkven stavlaze da karieras gadaqolili adamiani. Da ase vtkvat gverdit planze dakchat tkven. Uprosot ucana planze dacchat piradi saketxebi. Rache ixeba ekhla es pirovneba rom modis ekhla tken ken nakhet robor chans tken mokhiblavt am pirovnebas tkveni sidzlierit da daimorchilet am pirovnebas. Ai ese chans. Apa vnakhot ekhla tsalke shevekitkhot chven tkveni survili rom iqot urtiertobashi. Tkveni survili rom iqot urtiertobashi vnakhot. Tkveni survili, rom iqot urtiertobashi. Ki batona. Tkveni survili chans da iknebit kidevats urtiertobashi, imito rom ai es pirovneba modis. Zalyan iseti seriozuli ganzrakhvit da es pirovneba dagitkebat gverdit da dagekhmarebat. Ai es ikneba tkveni gverdchi mdgomi, zurchi mdgomi, tkveni mkhardamjeri da ase shemdeg. Pirovneba rom es dagekhmarebat, rom ai ragats gagiqvanot upro საინტერესო მხარეს გესმით, საინტერესო, აი ამ უინტერესო სიტუაციიდან გაგიყვანოთ უფრო საინტერესო მხარეს. ნახოთ შემდეგ რა ხდება. კი ბატონო, თქვენ ამ პიროვნების დახმარებით დაძლევთ ძალიან ბევრ პრობლემას, მინდა გითხრათ. პიროვნება დაგიდგებათ გვერდით როგორც ძლიერი სქესის წარმომადგენელი და ეს პიროვნება გაგაძლიერებთ. ძალიან კარგი ენერგეტიკა აქვს ამ პიროვნებას. საუცხოო პირდაპირ. Iseti ძლიერი energetica, ro, ai ravici, dasruldeba qvelaperi is problemebi, rats tkven chovrebashi iqo. Ai stagnatsiuri mdgomareoba, romelic khondat finansebtan dakavshirebit, gacherebuli situatsia. Ai nakhet, chankhart tkven rogorc imperatori khali. Imperatori khali, romelic sasurveli khalia, ai am pirovnebistvis, romelic moabijebs tkvenken, shekhedet. Visas dedoba unda, visas chvilis qola unda, es arganebi aris matvis. Tkven ak chanxart naqopierebis, rogorc naqopierebis khalkmerti. Pekhtsi mekhali. Da vnakhot aba tkveni momavali. Tkveni momavali rogor chans ak nakhot. Tkveni momavali. Tkven momavalze chota arikos fikrobt, ra ikneba, rogor ikneba, ghaza gzebis ziebashi khart. Chota arikos dabneuli khart da chota geshiniat tkvens momavalze. Rato geshiniat. Tkven ekhla gadikhart didi transformatsiis gzas. Ragatsa itsvleba. Radikalurat itsvleba. Ai es gansatsdeli, romis ekhla tkven chkhovrebashia. Es gansatsdeli radikalurat shetsvlis tkvens tkveni chkhovrebis mimartulebas. Aba vnakhot. Rapalasaze gadihat. Rapalasaze gadihat, ძალიან საინტერესო გზაზე gadihat. Flirti, ურთიერთობა, სიყვარული, ემოციური გრძნობები. Აი ნახეთ პიროვნება, რომელიც კიდევ დამატებით, უკვე მერამდენეთ ამოვიდა პიროვნება, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ. ძალიან აჩქარებული ტემპით. თქვენკენ მოდი შეიძლება იყოს ბედი. Და აქაც მიყურებს აი ეს. Ეს ჩანხართ თქვენ. Uga chkhovrebit, gansatsdelebit, gadzlierebuli da kidev ai eset chankhart. Ai karierulat, ase vtkvat, uke zalyan ise ragats profesionalur doneze khart gazrdili. Da bolos shevekitkhot, rogor khedavt tken samparo da razgirchevt taro sashvalebit. Rogor khedavt samparo da razgirchevt taro sashvalebit nakhot.
სამომავლოდ როგორ ხედავთ დარო? Თქვენ ცხოვრებაში ჩანს პიროვნება, პარტნიორი თქვენი, რომელიც გთავაზობს გულ, გთავაზობთ გულს და სულს. ემოციების სიუხვე იქნება. Bedi, ეს პიროვნება ჩანს როგორც ბედი, აი ნახეთ, ფორტუნა. Bedi, და აბა თქვენ იცით, ამ ბედს უნდა გაუხსნათ კარები. Სურვილის ასრულება, თქვენი სურვილის ასრულება, ზუსტად არის ეს, რომ ბედი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Გამორიცხული არ არის, რომ ქორწილის სუფრაც რეალურად ასრულდეს, აი ეს ქორწილის სუფრა. Თქვენი ბედის გახსნა, თქვენი ქორწილი, თქვენი ბედნიერება, აი ნახეთ, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. მომავლისთვის. Აი ესე. Ძალიან კარგი ინფორმაცია ერთგვარი პროგრამა შედგა თქვენთვის, ვისაც უნდა, რომ ბედნიერი მომავალი ქონდეს. Ეს არის თქვენთვის დაოჯახება, ბედნიერება, დაწყვილება. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, შეგიძლიათ. Ეს იყო საჯარო გაშლა. Ეს იყო საჯარო გაშლა. Და ვისაც მოგესურებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ გამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. Და ამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. Რაც შეეხება ვიდეოს, და ლაიქით მოიწონეთ, ნუ დაგეზარებათ ერთი ლაიქის დასმა. Თითოეული აი ეს მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის სამოტივაციოდ, რომ დღეში რამდენჯერმე აი ესე ჩაგიწეროთ საჯარო ვიდეოები. Ხომ კარგია, ხო კმაყოფილები ხართ? Ხო და აი ასე, მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ რო კმაყოფილები ხართ, მეც კმაყოფილი ვარ მე. Მოგლეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში დამირეკავთ და აი ასეთი ფორმატით, როგორც მე ახლა მიყურებთ, გავშლით ტაროს. თქვენ დასვავთ შეკითხვას, დასვავთ, დაასახელებთ საკითხს, რა საკითხთან დაკავშირებით უნდა გაიშალოს ტარო და მიიღებთ პასუხებს. Აი ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.